აგრძალულია აფიშების და განცხადებების გაკვრა სახლებსა და ღობეებს. მეტლის მართვის მოწმობა ეძლევა მამაკაც არანაკლებ 20 წლისა. მეტლის აცვია უნიფორმა. ყოველ ეტლს აქვს პერსონალური სანომრე ნიშანი. ქალს აქვს უფლება ფლობდეს მეტლეთა კომპანიას. წელიწადში ერთხელ ტარდება ეტლების და ცხენების სავალდებულო ტექტატვალიერები. ეტლი ჩერდება მხოლოდ საგანგებოდ გამოყოფილ ადგილებში. სიჩქარის გადაჭარბება იჯება მეტლის მართვის უფლების შვიდდღიანი ჩამორთმევით. ლამპიონზე ცხენის მიბმა აკრძალულია. მეფაიტონე ვალდებულია ჩაისვას ქუჩაში ნაპოვნი დავრდომილი ან მთვრალი და უპატრონოს მათ ნივთებს. ჩაისვას დამნაშავის მდევარი პოლიციელი. მგზავრობის ზედა ფასი მკაცრად კონტროლდება. ნებადართულია ფასდაკლება. ფაიტონი ქალაქში დადის მხოლოდ დილის 7-დან ღამის 1 საათამდე. მეტლეს არ აქვს უფლება გადაყვანაზე უარი უთხრას მგზავრს. სავალდებულოა საათის ქონა. ორი მცირეწლოვანი ერთ ზრდასრულ ადამიანად ითვლება. მატარებელს მხოლოდ განსაზღვრული რაოდენობის ფაიტონი ხვდება. ნასვამი მეტლე იჟება 7-დღიანი პატიმრობით ან 20 ვერცხლის მანეთით. ეტლში დატოვებული ნივთი უნდა მიიტანოს პოლიციის უახლოეს განყოფილებაში ან პოლიცმეისტერის კანცელარიაში. მიტანის ხარჯებს მეტლეს კომპანიის მეპატრონე უნაზრაულებს. დაკარგული ნივთის მისაკუთრების შემთხვევაში მეტლე სამმა ღირებულებას იხდის. განმეორებისას კი იჟება პატიმრობით 2 კვირიდან 6 თვემდე. შინაური ცხოველების უხეშად მოპყრობა იჟება ჯარიმით არაუმეტეს 10 ვერცხლის მანეთისა. დუქანი მხოლოდ პირველ სართულზეა. აკრძალულია სარდაფში ვაჭრობა. ყავახანა იხურება ღამის 11-დან დილის 5 საათამდე და შიგ გარეშე პირთა შესვლა იკრძალება. ტრაქტირებს აქვს ეტლების აუცილებელი სადგომი. ეტლის ქუჩაში დგომა აკრძალულია. საროსკიპოებს აკრძალული აქვს მაგარი სასმელებით ვაჭრობა. აპრილიდან ოქტომბრის ჩათვლით ქუჩა ღამის 1 საათიდან დილის 4 საათამდე იხვეტება. დანარჩენ დროს კი ღამის 12 საათიდან გათენებამდე. დღის 12 საათამდე ბაზარში აღმართული დროშა ნიშნავს, რომ გადამყიდველებს ვაჭრობის უფლება არ აქვთ და პროდუქტს მხოლოდ უშუალოდ გლეხისგან შეიძლება. საქონლის დაკვლა მხოლოდ სასაკლაოზეა ნებადართული ვეტერინარის მეთვალყურეობით. აკრძალულია პირუტყვის დაკვლა მცირეწლოვანის თანდასწრებით. ზაღლის ყოლაზე გადასახადი არის 2 მანეთი წელიწადში. გენერალური კონსულები, კონსულები და ვიცე-კონსულები ზაღლზე გადასახადზე შეღავათებით სარგებლობენ. სასტუმროში ერთ სულზე არანაკლებ 1.5 კუბური საჟენი სივრცე გათვალისწინებული. პეტერბურგის ქუჩიდან მარიას პროსპექტამდე შეშით, ხორცით და ღვინით ვაჭრობა აკრძალულია. პურის საცხობში თაროზე წოლა აკრძალულია. საკუთარი სხეული სისუფთავის დაცვა და მოვლა სავალდებულოა. ქუჩაზე იკრძალება სამჭედლოს გახსნა, თუ კი იგი 10 არშინზე ნაკლები სიგანისა. ყოველ საღამოს სამჭედლოს ქურა წყლით უნდა ჩაქრეს. აბანოში არ შეიძლება საპნის დატოვება. შენობის სიმაღლე არ აღემატება ქუჩის სიგანეს. თუ სახლი ქუჩების კვეთაში დგას, სიმაღლეთ განისაზღვრება ყველაზე შორი წერტილი. ქალაქის სათათბირო სხდომები ორშაბათობით. საღამოს 8 საათზე იმართება და გრძელდება არაუგვიანეს შუადღის 11 საათისა. დაინტერესებულ პირს შეუძლია სათათბიროს გადაწყვეტილების დამოწმებული ასლის მიღება 30 კაპიკის ღირებულების საღერბო მარკის გადახდის შემდეგ. ყოველი ხმოსანი საკუთარ აზრს ფეხზე მდგომი გამოთქვამს.